მე მივიღე გადაწყვეტილება რომ დავტოვო თანამდებობა, პრინციპში პოლიტიკაც. მამუკა მდინარაძე თანამდებობიდან და პოლიტიკიდან მიდის. ქართული ოცნების ერთ-ერთი მთავარი იდეოლოგიური ავანგარდი, რომელიც ერთი თვის წინ ახალ თანამდებობაზე დანიშვნისას დიად გეგმებზე საუბრობდა, პოსტიდან წასვლის მიზეზს არ განმარტავს. თუმცა ამბობს, რომ ამ გადაწყვეტილებაზე ბოლო რამდენიმე კვირაა ფიქრობს. წუხელ პრემიერ-მინისტრს დიდი ხნის განმავლობაში ვესაუბრე, დღეს დილით ასევე ვესაუბრე პარტიის საპატიო თავმჯდომარეს და ჩვენ სამ ადამიანს შორის დეტალებში ჩავდივარ სპეციალურად, შედგა ეს საუბარი, რომ მე მირჩევნია გავიწიო, ბევრი ისეთი ასაკიშვილები მყავს, ბევრი საკითხი იყო, რაც შეიძლება გარეთ ცოტა დამაჯერებლად არ ხმოვანდებოდეს ხოლმე, ზონი ბიზნეს და ბატონი ირაკლის მხრიდან არ იყო თავიდანვე ის რეაქცია, რომ დამთანხმებოდნენ, მაგრამ მე დავარწმუნე რომ ჩემთვის ასე ჯობდა და არ იყო თქვა ჩემი პოზიცია დღეს ისეთი რომ შემცვლელი ვერ გამოიძებნა თვინმე და დამთანხმდნენ საბოლოო ჯამში მე მადლიერი ვარ ამის. ჯერჯერობით არ აკონკრეტებს სად მიდის. პოლიტიკაში კი მხოლოდ იმ შემთხვევაში დაბრუნდება თუ გუნდს ძალიან დასჭირდება. თუ დაბრუნდები, თუ ძალიან დავჭირდები და უშუალოდ და სხვა გამოსავალი არ იქნება საკუთარ გუნდს მარტო ამ შემთხვევაში. მე ვფიქრობ რომ სხვა სფეროშიც თუ ჩემ ძალებს მოსინჯავ, პირადად ჩემთვის და უკაცრავად რომ საკუთარ თავზე ვიფიქრე და საკუთარ ოჯახზე, ჩემთვის შეიძლება უკეთესი იყოს. შეიძლება ბიზნესში მოსინჯო, უდიდესი ალბათობით ჩემი ძალები, იმიტომ რომ აზარტული ნამდვილად ვარ ამ მიმართულებით. დინარაძის სახელი ბოლო დღეებში სკანდალურად დაუკავშირდა პატიმარ ირაკლი ღარიბაშვილის სახელს, როცა ყოფილმა პრემიერმა თავის მეორე წერილში განმარტა, რომ ივანიშვილის დავალებით სწორედ დინარაძემ გაუგზავნა წერილი, სადაც თავაზობდნენ ეღიარებინა მისთვის უცნობი კორუფციული ბრალდება იმის საგარანტიოდ, რომ პოლიტიკაში აღარასდროს დაბრუნდებოდა. დინარაძემ ეს დღესაც უარყო. დინარაძე ქართული ოცნების რიგებში 2016 წელს გამოჩნდა, როგორც ახალი სახე და იურისტი, თუმცა მოახერხა და ძველგვარდიელებზე სწრაფად იქცა პარტიის მთავარ იდეოლოგიურ საყრდენად. მას წლების განმავლობაში ებარა უმრავლესობის ლიდერის და ფრაქციის თავმჯდომარის პოსტები, საიდანაც ოპონენტებთან მწვავე პოლიტიკურ ბრძოლებს აწარმოებდა, საუბრობდა deep state-სა და აგენტებზე, გლობალური ომის პარტიაზე და უპირისპირდებოდა საერთაშორისო პარტნიორებს. მისი განსაკუთრებული აღმასვლა ბოლო პერიოდში დაიწყო, როცა 2025 წლის სექტემბერში დეპუტატის სკამიდან პირდაპირ სუსის უფროსის სავარძელში აღმოჩნდა. სუსის მეთაურის პოსტიდან სამთავრობო კაბინეტში გადასვლამდე რამდენიმე დღით ადრე პრეზიდენტისა და პრემიერის ერთობლივი ხელმოწერით მიიღო უმაღლესი სპეციალური წოდება სახელმწიფო უსაფრთხოების გენერალ-მაიორი. სადამდეც ჩქარი ტემპით იარა და 7 თვეში გაიარა ის გზა, რასაც პროფესიონალი ოფიცრები მთელ კარიერას უთმობენ. 2025 წლის 3 სექტემბერს მდინარაძეს კობახიძემ სახელმწიფო უსაფრთხოების ლეიტენანტის წოდება მიანიჭა, 23 ოქტომბერს უფროსი ლეიტენანტის, 25 დეკემბერს სახელმწიფო უსაფრთხოების კაპიტნობა უბოძეს, მეორე დღესვე კი სახელმწიფო უსაფრთხოების მაიორი გახდა. 2026 წლის 9 მარტს მისი ჩინი ვიცე-პოლკოვნიკობამდე, 8 აპრილს კი სახელმწიფო უსაფრთხოების პოლკოვნიკობამდე ამაღლდა. სუსის ხელმძღვანელის პოსტზე 8 თვიანი მუშაობის შემდეგ გენერალ-მაიორი მდინარაძე მთავრობაში გადაიყვანეს, სადაც სპეციალურად მისთვის შექმნილი ახალი პოზიცია სამართალდამცავი ორგანოების კოორდინაციის მინისტრისა და ვიცე-პრემიერის პოსტები დაიკავა. სულ რაღაც 2 თვეში მდინარაძე ძალოვანი კოორდინატორის სავარძლიდან რეგიონული პოლიტიკის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის პოსტზე გადააადგილეს. მუშაობას აქაც შემართებით შეუდგა. რამდენადაც თავაწეული მივდივარ იმ პოზიციიდან, იმდენად თავაწეული ვიქნები და ვიმუშავებ ახალ პოზიციაზე. დიდი მადლობა გამოწვევა მიღებულია ბატონო პრემიერო. თუმცა ამ თანამდებობაზე ყოფნა მისთვის ყველაზე ხანმოკლე აღმოჩნდა. დინარაძის დიდი გეგმები, რომელზეც დანიშვნისას ვრცლად ისაუბრა, ერთ თვეზე ნაკლებ დროში შეიცვალა და დღეს აღმოჩნდა, რომ არათუ თანამდებობიდან, არამედ საერთოდ პოლიტიკიდან მიდის.